ამ დრომდე საავადმყოფოებში რჩება ქლორით მოწამლული 12 ადამიანი, მათ შორისა იაშვილის კლინიკა, სადაც სამ მოზარდს მკურნალობენ. ექიმები ამბობენ, რომ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა საშუალო სიმძიმისაა და კლინიკას ისინი სავარაუდოდ ხვალ დატოვებენ. ქლორის გაჟონვიდან მე 2 დღის შემდეგ ისევ მძიმე რჩება 18 წლის ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელსაც ენცეფალოგრამა გაუკეთდა და ტვინის ქერქის აქტივობა გამოვლინდა. დაზარალებული ახლაც ინგოროყვას სახელობის კლინიკის რეანიმაციაში ამოთავსებული. სოციალური მომსახურების სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ მათ, ვინც სახლში უკვე გაეწერა, ჩივილების შემთხვევაში შეუძლიათ ისევ მიმართონ საავადმყოფოებს. შეგახსენებთ, რომ სამივლის ღამით ლილოს დასახლებაში ერთ-ერთი კერძო საწარმოს ავზი მწყობრიდან გამოვიდა და ქლორმა გაჟონა. შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა. ამ დროისთვის ავზი დაუსახლებელ ტერიტორიაზეა გატანილი. Пациентები შემოვიდნენ აირის ქლორის ინტოქსიკაციით. საშუალო სიმძიმისა სტაბილურია, უტარდებათ შესაბამისი მკურნალობა, დინამიკაში დაკვირვება. დღეს გაეწერა 10 პაციენტი, დღესაც გაეწერება 3 პაციენტი.